ალავერდის წმინდა გიორგის მამათა მონასტერი დატბორვის საფრთხის წინაშეა ტაძრის აღმოსავლეთით მდინარე ჩაედინება და ხვარცოფის დროს წყალი ნაპირებიდან გადმოდის, რის შედეგად მონასტრის ტერიტორია მთლიანად იძლევა. სტიქიის შემთხვევაში საფრთხე უნიკალურ ფრესკებსაც ემუქრება. მამა იოსები განმარტავს, რომ სახელმწიფოს მიერ ჩატარებული მდინარის გაწმენდითი სამუშაოები ერთჯერადია და ძლიერი წყალდიდობის დროს შესაძლოა მონასტერში უნიკალური ფრესკები განადგურდეს. ყოველწლიურად უნდა ხდებოდეს კალაპოტის გაწმენდა და პრობლემა სათავეშივე უნდა იჭრებოდეს, იმიტომ რომ ამ პრობლემაში ჩართულია რამდენიმე სოფელი, თემი, რომელშიც ხუთი სოფელი შედის და ამ სოფლებსაც აზიანებს. იმერელიათუბანია ასეთ სოფელი, რომელიც გადმოდის და სავარგულებს უტბორავს და აზიანებს.